კომისიის ხელდარსებული მასალების ანალიზისას კონტროლის პალატაში პრემიების არამართლზომიერი განაწილების ტენდენცია გამოიკვეთა. Კერძოდ 2008-12 წლებში პრემიები მეტწილად კონტროლის პალატის თავმჯდომარეების თავმჯდომარის კაბინეტსა და ადმინისტრაციულ პერსონალ შორის ნაწილდებოდა. მაშინ როდესაც აუდიტორები, რომელთა საქმიანობაზეც მნიშვნელოვან წილად არის დამოკიდებული სამსახურის ეფექტიანი საქმიანობა, ხშირად პრემიების გარეშე რჩებოდნენ. იშვიათად კი მათთვის საპრემიო თანხის მხოლოდ მცირე ნაწილს იმეტებდნენ. შესაბამისად, აუდიტორების წახალისება და სტიმულირება არ ხდებოდა, რაც გარკვეულწილად აისახება კიდეც აუდიტის სამსახურის მუშაობაზე. დროებითი კომისიის შეფასებით, პრემიები სხვა დეპარტამენტებსა და სამსახურებში არაპროპორციული და შესრულებული სამუშაოების გარეშე ნაწილდებოდა. Კერძოდ, 2012 წლის მაისში ადგილობრივი თვითმმართველობის ბიუჯეტების აუდიტის დეპარტამენტის აპარატის უფროსმა ნაზი არონიამ პრემიის სახით მიიღო 2200 ლარი, რაც თითქმის სამჯერ აღემატება ამავე დეპარტამენტის 30 თანამშრომლის მიერ მიღებულ პრემიას, მაშინ როცა დეპარტამენტის უფროსის მოვალეობის შემსრულებელსა და არც ერთ დანარჩენი 11 სპეციალისტიდან პრემია არ მიუღია. ხოლო 19 აუდიტორს შორის მხოლოდ ერთმა უფროსმა აუდიტორმა მიიღო 850 ლარის ოდენობით. კომისიის პოზიციით პრემიის თანხები არამართლზომიერად გაიცა. განსაკუთრებული მიღწევების გათვალისწინებისა და არგუმენტირებული საფუძვლების ჩვენების გარეშე, ნათქვამია პარლამენტის დროებითი კომისიის დასკვნაში.